მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა. და მე ვარ საბექ და იგივენე გვქ. და მეგობრებო, დღეს ვაპირებთ, რომ მოვკრათ Ender Dragon, მეგობრებო. ოჰოჰოჰო. იცი რა ვქნათ? მოდი აქ გარეთ რო გამოხვალ. შენ ესენი გაამრავლე, მერე დაკალი ვაფშე ყველა გაამრავლე, მიდი. მოგიტან ორ ტამ დაიცა მეგობრებო, ბევრი საქმე რო გქონდეს მაგ იმიტომ გაამრავლე, ხო, აჭამე. მოგიტან საჭმელად. ფერმასაც უნდა მივხედოთ ე. ე დაიკიდე ფერმა, სულ არ გვაინტერესებს სანამ დრაკონს არ მოვკლავთ. დრაკონს რომ მოვკლავთ, მერე რამე კაი ავაწყობთ. ხო, რა დავხუროთ არ თქო. ნეზერიტის ლუთი უნდა ვიპოვოთ, მერე უნდა დავიბრიდოთ. აუ, რამდენი მოსავალია. ღორებიც უნდა, ღორებსაც მოვაჭამოთ, ხო, ცოტანია რა. ხო, ვიცი, ღორებისთვისაც ვამბობ ყველაფერი. ჩახში ხო გვაქვს ჩივო? აა, ერთი ცალი. ნუ თუ აჭამ ერთი ცალით, კაი. ო, ეს მიწები ამოვახშენო. რა მიწები კაცო? გოშინა დაგვინგრილა იმე. აუ, კრიპერი რო გასკდა ხო? რო გაახო. დაგვინეწე სახლი. ეს ორი ბლოკი. აი ეგრე გავავსე. როგორ იყო? ეგაა, მოდი. დაგიყი ყველაფერს და აძოვე. აძოვე რა, აჭამე. მოდით, მოდით, ჭამეთ, ჭამეთ. რა. მოდი. ო, ქაცმები ძალიან ბევრნი არიან. ე, რანაირი კვერცხი ჩანს? აუ, მე რესურს პაკი მაქვს ხო, მეგობრებო. მოდი, მოდი. აა, ეს აიღე, ეს აიღე, ეს აიღე. როცა მორჩება დაელოდე კიდე, გაიგე? კიდე დაელოდე, როდის მოშივდება. რამდენი ხანი დავალოთ? რავი, სანამ არ არის შეჭამი. და მეგობრებო, მე წავალ და რას ვიზავ, არაფერს ვიზავ. რა, როგორ არა, წავალ მეგობრებო და რეიდს ვიზავ კიდე. საბექსას ტოტემი არ აქვს და უნდა მოვუტანო. აა, მიდიხარ იმასთან პლიქერებთან გამოსაძახებლად. ხო, კაი. ტოტემი აღარ გვაქვს. აა, ამ მე მაჭამეს უკვე. მოდი ჩივა, ჩივა, ჩივა. რო დავრიო. რო გავაჩინო ესენი. ვაი, რეიდს ვერ ვიზავ. კაი, არა უშავს. ნუ ჩვენ რამდენი ენდერპერლი გვაქვს რა იცავ ნახო. სად არის ენდერპერლი? ყველა მჭამა? ენდერპერლი. 9, არ გვყოფნის? იმედია არავინ გამომრჩა. აუ, ცუდია. უნდა წავიდე ეხა მე ნეზერში. უნდა ჩავიცვა ოქროს ფეხსაცმელები. რაც აქ არის. ჭამეთ, ჭამეთ. აჭამე, ეხა დაელოდე სანამ კიდე არ მოშივდება და ამრავლე, ამრავლე, მე წავალ გოლდებს მოვიტან, მერე ვეტრეიდები იმებს. რა ქვია იმებს, პიგლინებს, მერე ავახევ ენდერპერლებს და მერე წავალ ენდში და და მერე ენდერ დრაკონთან ერთად. მოკლავს ენდერ დრაკონი. და პილზე სტუმრებიან მოკალი. მეგობრებო, დავითრიეთ ენდერპერლი სამი როგორც იქნა. ერთი სტაკი და რაღაცა გოლდი კი მივახარჯეთ. დებილობას უყურებდით, წახები ვაფშე ვერაფერს გვაკლებენ თურმე. მიდი, მიდი დაყარე რაღაცები. კაი, აღარ მინდა. გავამრავლე მე ძლივს. აგეხა ყველაფერი. გაამრავლე? იმენა მაგარა გაამრავლე? ო, 100-მდე გავხადე. Fire resistance ცეცხლის ისა მაქვს potion-ები. სამი, 12 გვაქვს, 9 გვაქვს ხო სახლში რამდენი ენდერპერლი გვაქვს ნახე აბა. ნახავ ახლა. აი რა გინდა ტახო რა, აი ვერაფერს ვერ იზავ. ნახე, ნახევარს მაკლებ მარტო, დავა აქედან. გამოსტერებული ეს. ე, ტახის ხორცი რო წამოვიღოთ არა, ტახები დაგვჭირს, მაგრამ სად ვიპოვებთ ეხლა? ტახის ხორცს არ შევჭამ ხომ? ღორის ხორცია, ტახის ხორცი, ღორის ხორცია. არა, ტახია მოკლული და. შენ ხო იცი მეგობრებო, გამომეყენა ენდერპერლი ერთი, კაი არა უშავს, იმედია. ერთი მაინც იქნება ჩასმული პორტალში, ვინ იღრინება და გიღრენთ ეხლა მე და შეგაშინებთ ყველას. ეგ არის მობედი, მეგობრებო, ნახეთ ეხლა რა უნდა დავკრაფთოთ. ნახეთ, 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 ნახეთ. 11 გვაქვს, 12 გვინდა, კაი, არა უშავს, იმედია, უახ, სად ვიხედები? ესე, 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 აი ბიჭო, ეს ყველაფერი მერე. ბიჭო, ეს ყველაფერი მერე. Yes. ბიჭო. ხო. ეს ყველა ეს ეხა ხორბალი მოდი დავრკო ხო ეს? უახ. დავგდო. ხო, დარგი. მა, გოლდი კიდე მქონია. არა უშავს. შესაწვავი ხორცი მაქვს ამ ტახის ხორცი. შევწვავ. შევწვავთ. ეს რა თმინდა ეს დებილობა. აგერ მექნება. და ესე მაგ აქ ჩავყრი აქ, ტყავს აქ ჩავდებ, ბლოკებს აქ ჩავდებ, მატარებელსაც აქ ჩავდებ. ტყვიებს, მოდი ტყვიები. თუ ისა ბუმბულები გაქვს? ბუმბულები ორი მარტო. კაი, მომენტ დავქრავთ რას გამოვა, გამოვა. კაი ახლა. ფლინტი გაქვს? მოიცადე? ა ფლინტი შენ მოგეწი ნაბიჯში. ორი გაქვს ხო? ორი გაქვს ხო მარტო? ბუმბული კი. მაიტა? რვა გამოვა მე მგონი. დამიგდე. ასე გაჩეხე? ყველაფერი დარგე, მარტო თივას რო არ გავა ძმა, სტაფილოს დარგე. დაიგე? ნო. ეხლა მომექნა ზუსტად. მოდი მოხსე წავედი აღარ გინდა. წამო, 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 წამო. დავრკო ბოლომდე, მერე რო წაკრიფე აქ გაშლილები. ვახ, დაიცა. არმორი გავაკეთო, წამო, რამდენ ლეველზე ხარ? 36. კაი, გავაკეთებთ. ენვილი არ გვაქვს? აუ ძმა, რკინას არ გვაქვს ვაფშე, ენვილი რო არ გვაქვს. აუ, აქ მქონია რკინა. 1 2 3 რკინის ბლოკი და ენვილი მზად არის. აუ! მეგობრებო, გამოვშტერდი. ენვილი მქონია და ტყუილა გავაკეთე მეორე. უკან ვერ ხედავ, ელამი ვარ ცოტათი, კაი, არა უშავს. ვახ, დაიმონდი. მოდი გააკეთე შენი არმორი. მოდი. ყველაზე გატეხვილი რაც გაქვს აიღე და ჩატენე. აი. ეს აქ რა უნდა ვქნა? გატეხილი რაც გაქვს ჩადე, ჰა, დაიმონდებით უნდა გააკეთო. მამე? ვახ. აი, არა, ეგ ოქროსის არ გინდა ძმა, დაიმონდის ფეხსაცმელები გააკეთო. აა, ყველაზე გატეხილი მაშინ შარვალი მაქვს. ყველაზე გატეხილი? ბიჭო, რა გაიხადე ოქროს ისინი, რა თქმა უნდა, დაიმონდის ჩაიცვი. გაიგე? დაიმონდის მაც. ეს ოქროსი ცოტა მაცვია იმაზე. აა, იქ არ იმის გამო, რომ იქ რა გვინდა? კი არ მივიდივართ იქ. აი სადა მაშ? გავაკეთო? რა? ა მიდი, მიდი, ხო გააკეთე. რა, გამოვშტერდი. უი, გოლდი ხო გვაქვს ცოტა აქ? ეს დაიმონდის ჩავდე ხო? დაიმონდის ჩავდე ხო შარვალი? ყველაზე გატეხილი რაც გაქვს? ენვილს ჩადე დაიმონდის, ანუ გატეხვის პირას რაც გაქვს, უკვე რო გაგიტყდება დრაკონთან უკვე რაც იცი. ჩადე და დაიმონდი დაუმატე და აიღე. გოლდის კი არ გააკეთო, დებილო. ხო, დაიმონდი მაშინ. დაიმონდს მიტყდები ყველაზე მეტად და ანუ ახალი გავიკეთო. ყველაზე კაი საჭმელი გავაკეთე, მოდი ცოტა, ჰა, ნახევარი შენ, ნახევარი მე. ბევრს ამატებ. ყველა ხო არ გავიკეთო, ყველა ხო არ გავიკეთო. ლეველები აგახევს კაი ბევრს. არა, არ გინდა. ანუ ხო არ გაგიტყდება, მალე ხო არ გაგიტყდება ძალიან მალე. არა. ერთი ექვსი ბრძოლა კიდე. მაიტა. და მეტი მგონი. მაიტა ფარი. არ ვიცი ამის გამოყენება, ჩემი კი არ უნდა გამოიყენო, თავისით გამოიყენებს თავს. თავის თავს გამოყენებს თავისით, გაიგე? ავტომატურად? ხო, როცა მოკვდები, აიღებს და გაგიქრება. მოდი წყალი, ჰა. თუ რამე თუ აგიკაპოტა დრაკონმა, ფეხები წყალი დაისხი, მარჯვენა ღილაკით გასტამე, თორემ მკვდარი ხარ და ტოტემს გააფუჭებ. აი, მე შინია მაგარი. ვახ, ბლოკები წამოვიღო ცოტა. ო, წამო, კი რა წავიდით, მაგ სად მიდიხარ? წამო, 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 წავედი, წამო, წამო. ხო, წამო, ჩავდო რაღაცები, მოვემზადო, ეგრევე ნუ მიდიხარ. ნუ მეს მომზადო. საჭმელები გაქვს? ოქროს ტაფილო ხო გაქვს? ჰა, ეს და ჰა, ესეც აიღე დაჟე. გაგიყარე. საჭმელები წაკრიფე, მიდი მარცხნივ სტეიკი. ცოტა ბლოკი წამოიღე. ორი სტაკი წამოიღე. მოდი მე მოქცა ორ სტაკს. აჰა, მოდი აიღე. აი, რები წამოვიღო მაქსიმუმ, მითხარი? ჰა, ეს აიღე, ეს აიღე. ისრები გაქვს? 27 და 11 გოლდიც. 11 გოლდის? 11 მარტო? ხო. რამდენი დაგიყარე აქ? ერთი სტაკი დაგიგდე. არა, არა გიღე, მოდი აიღე ძმა, კი არა გიღე. მოდი, მოდი. შენ იღებ. ჰმ. ვახ, მე შინია მაგრა. მზად ხო ხარ, რაც მთავარი არის. გავათენეთ და მეგობრებო, წავედით ენდერ. სად არის? ბატონ, ჩავიდე თივა რაღაცა ძმა. თვალი გავუშვი მეგობრებო, რა შტერი ვარ. შემთხვევით თვალი გავუშვი. ბიჭო, ძალიან მეშინია. არა უშავს, არ მოკვდები, ყველაზე მეტ არ უნდა მოკვდე. ძმა, ჩემი ხმა, მეორდება. მეგობრებო, თქვენც გესმით? აი, რატო მეორდება, ძმა? დაწექი დროს სიკვდილის დროს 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 დროს. მართლა, მართლა, და შანსი არა. დაწექი, კაი, წავედით მალე რა. დროს ხარ. ნაგავი რაც გაქვს დამიყარე, როგორ გინდება, ნაგავი დაყარე რაც გაქვს, რაც არ გინდა რომ წამოიღო დაყარე, ვაფშე ყველაფერი. დაყარე რაც არ გინდა, მე დამიყარე. რაც არ მინდა? ვიცი ცოტა. დაყარე დროზე. ეს არ მინდა, რა არ გინდა, საჭმელი არ გინდა? ერთი ცალი ქათამი არა. ქათამი არ მაგ საჭმელები მაგ. წამოიღე მაინც, შეიძლება დაგეხმაროს ერთი ქათამი. კაი, კიდე დაყანჭე. რა გაქვს კიდე? ბიჭო, ეს ჯიბეში რომ მიდევს ეს ტყვიები და ის იმენა რომ იჭირავს ეგ მშვილდისარი, ეგრე შემიძლია სროლა თუ გადმოვიტანო მაინც. ჯიბეში უნდა გედოს, რა, ჯიბეში. ნუ ისე კი რა, შენ ეგრე ისროდი გუშინ. არა, მე გვერდზე მედო მშვილდისარი და ესე ვისროდი და. გვერდზე ძმა. იქ იმაში ჩავიდე ჯიბეში. ხო. სადაც გინდა დადე. და ქვემოთ ადგილი რო გონია, ჰა. წყალი. რა თქმა უნდა. წყალი გვაქვს. დაიმონდები წამოიღე შენ? დაიმონდი რა თქინა, შვილო, დატოვე დაიმონდი. წამოიღე. რა წამოიღე, რა თქინა და შენ ხო არ გამოქვიავდი. წავედი თუ არა მე და წაიღო, წამოვალ, წამოვალ. მეგობრებო, ორი წამით მოვალ. დროზე ძმა, დროს გვიხარჯ, ყველაზე კაი მომენტს აფუჭებ. დროზე, ამ ხმას ჩაგარჭო და დაგჭრი. მეგობრებო, ცოლები ნახეთ რა საყვარლად აქვს აბექსას. ნახეთ რა საყვარელია. ო, კუჭი, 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 კუჭი. რა საყვარელი ხარ. მაგრამ ბანძი ხარ. მოპატიე, მაგრამ არ ხარ ბანძი, კაი. მეგობრებო, ეს ახლა მოკვდება ხო ეს და დაგვასრულებინებს, მაინც და მაინც უნდა დავასრულოთ რა ხარჯს, მოდი ამის გავაკეთებ. რა და ვაწამებ, ამრავლეთ, ვიმრავლებთ, ვიმრავლებთ, ოღონდ თქვენ იმრავლებთ, მეტი კი არაფერი მინდა. მოდით, ჰა, ე, შვილი, შვილი, მოდი. წამე, წამე. მოვედი. ვა! ე, გასასვლელი სად არის? ვა, წყალი და წერაქვი მინდა? წერაქვი გინდა კი. მე ელიტრა ავიღოთ ფრთებზე წავიდეთ? ანუ კი არა, შემდეგ ეპიზოდში წავიდეთ ფრთებზე, შემდეგ ეპიზოდში. ბიჭო, ანუ მშვილდისარი მეჭიროს და გვერდზე წყალი, მეტი არაფერი, ხო? ხმალიც გამოგადგება, როცა ჩამოხტება. როცა დრაკონი ჩამოვა ქვემოთ. უნდა მოვკლოთ ხო მაქსიმუმ მეტი არაფერი. უნდა მოვკლათ ხო? მეტი არაფერი. ენდერმენებს თვალებში არ შეხედო. არა. აბა წავედით, გაჩერდა სად არის? ხო, კაი, ვწამთ, ხო. აქე წავიდა თვალი, წამოდი. ხო. თვალი სად არის? აუ, კრიშაზე დამივარდა. კრიშაზე დამივარდა ორ წამ. მე ბიჭო, ის არ მოვქნათ. რა ბლოკებით? რა ბლოკებით? ანუ არ ანუ როგორ მოშევიდეთ ნუ? როგორ მოშეხვიდე ეგრე? თვალებს უნდა გაყვე, რო გაისვრი თვალი წავა სადაც ენდერ პორტალია. და გაყვები. ხო. აქეთ წავიდა თვალი, ამიტომაც აქეთ გავყვეთ ჯერ. 11 თვალი მაქვს. იმედია 11 საკმარისი იქნება. თორე მერე ვნახოთ რა დებილობა დაგვემართება. რა კაია ვაიმე. ოქროს ტაფილო ხო გაქვს? მ? ოქროს ტაფილო ოქროს ტაფილო კი, მე კი სად მქონდეს? საჭმელი ძალიან ბევრს ამატებ და ყველაზე კაი საჭმელია მე მგონი. მაშინ ნაჯახის ადგილას დავიდებ და ნაჯახს ავიტან ზემოთ. ნაჯახი მეც მაქვს, რა თვინი ნაჯახი, რა დებილი ვარ. გაჩერდეთ. ერთ სტაკ ბლოკი არა, ორ სტაკ ბლოკი მექნება. აუ, შენ შემთხვევით მატარებელი წამოვიღე, კაი არა უშავს. ჩვენ რო აქ გადავრჩეთ? რა 500 ნახვა გვინდა რა 1000 ლაიქი. და 20 ლაიქი. ამ ეპიზოდში. ქალი სად დამივარდა? იქ წავიდა. ხო, მაგრამ მერე აქ ხო არ დავარდა ხეზე. რა ვიცოდი? სად არის თვალი მეგობრებო, გაქრა. აუ გატყდა? ნეტა არ გატყდა. ნეტა გამწყდარი. აუ მგონი გატყდა. კარგად დავაკვირდეთ. აუ გატყდა მე მგონი. კაი, წამოვალ რა. უკვე წავალთ? კი, წავალ. 10 თვალი დამრჩა, სულ 12 არის საჭირო, მაგრამ შეიძლება რამდენიმე იდოს უკვე. აი იქით წავიდა. მოდი თვალი. აი ეგრე ჩამოვარდა. აქეთ არისო საღაც. წამო. აქვე რო იყოს ბიჭო სად იყო? რა კაი იქნება. ო ხო. ბიჭო, რომ იტყდება გოლდის ისა რა უნდა ვქნა არაფერი? რა? გოლდის ის რომ იტყდება ფეხსაცმელები? არმორი. რატო გაცვია გოლდი? გოლდი მათ რატო გაცვია? გოლდი რატო გაცვია? მე გითხარი რომ დამიკრავტე მეთქი ის. აუ დებილი ხარ. ვიდეოს ატოვებ განახებ მე რომ ამ არ გინდა რა, აი დებილი ხარ. გოლდი აქ კი არ უნდა ჩაიცვო, ეს ნეზერი კი არ არის ძმა. ვაფშე ყოფილხარ როდესმე? მე კი, მაგრამ მე გითხარი რომ ანუ მე დამიკრავტე მე და რად გინდაო რაღაც ეგრე მითხარი მახსოვს. გოლდის ფეხსაცმელები დამიკრავტეო ხო მითხარი და რად გინდა თქო მე ეგრე გითხარი. გოლდის არა დაიმონდ მეთქი ახალი ხო მინდა. აა დაიმონდის თქვი, ვაი. შენ ვერ დაკრატო მე ხელები არ გაქვს თუ რა ძმა? მე არ მოგექცია დაიმონდი ხო და. ხო და ჩემს ჩაიხედე და ამოიღე მერე. შენ გქონდა მაგ დროს დაიმონდი. იქით წამო. ოპა გატყდა. კი არა და ჩამოვარდა. არ გაიკეთე ამომივა. ვა! აუ აცდილა წყალი. აბა ვღათარ ბაქეთ ქლაჩი, აბა ქენი იქ ზემოთ იქ და გადმოხვდი წყლით და დაისეივე თავი. ჩადო რას იზავ აბა, როგორ ხო არ მოკვდები. არა, მაგრამ წყალი დაისხი ფეხებში რო ჩამოხტები. მოდი გადმოხვდი და წყალი ფეხებში დაისხი. დაისხი. დებილი ხარ. მოკვდები. ეგრე მოკვდები თუ ეგრე იქ არის და მოკვდები, უეჭველი მოკვდები. ნახე როგორ აუ გავსპამო? გასპამე და წყალი დაასხავ ძირზე ფეხებს. წამოდი ნახე როგორ. მიყურე. მარჯვენა ნაკელს დამეკრა შემთხვევით. აი ესე. არ დამაკლდა ვაფშე. ბიჭო არ შვება. ნუ ურტყავ ბიჭო, მარჯვენა ღილაკით არის რას ხმა? გამოშტერებულია ეს მეგობრებო, მაინკრაფტ თამაში არ იცის საერთოდ. გავსპამო? მარჯვენა ღილაკი. აი ესე მიყურე. აი ეგრე. არა, მაქედან არ დაგაკლდება, ესე არ დაგაკლდება. ნუ ნახევარ, წამო, წამო. სადე მანც ყოველ შემთხვევაში. აქედან ჩადე. აი ესე და გადარჩები. მიდი, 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 გადმოისვი. გავსპამო? გასპამე. აუ, ბიჭო, ამა წყალი კიდე რაც, მაგრამ არა. კარგ, ქენი, კარგად, ამას დაეცი პროსტა. ამან დაგიბლოკე. კაი, წამო, დებილები ვართ რაღაც დებილების. იქ ეგრე თუ ეიზა, всё, მკვდარი ხარ. ორი ბათერ კლაჩი მაქვს. შენ. ერთი სიცოცხლე გაქვს მარტო. ტოტემი. მე არ მაქვს, იმიტომ რომ მე შენზე კაი ვარ. კი. წამო, წამო. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა, იგივე ჩილექსა. მე ვარ საბექს. იგივე საბექს. არა, ბიჭო, მე მაქვს ორი წალი რო რამე. წყალი? ხო. რა გინდა ორი შვილო? რავი, მან წინა ეპიზოდში მომამზადე. აუ, ეხა აქ ეს ცოტა მოუხვია, მოდი ჩემთან. აი ეგრე. მოდიხარ? საბექს. კი. კაი ხარ. სად არის ძმა? სად მივდივართ? რა ვიცი, საღაც მივდივართ. ვა, ვილიჯი, ორსახლიანი ვილიჯი. აუ, დიდი ვილეჯი, ოპა. ე ვილეჯია? ხო, აბა რა არის? ე, ბურთი, წყალში ბურთია რამხელი. აბა ნახეთ ბურთი. უახ, ვიგვიდები. ზაროა სოფლელები. როგორ ხართ? კაი სოფელი ჩანს, მაგრამ კაი, წამო რა გვინდა სოფელში, დებილი ვარ. შევაღოთ კუახლანა რამდენი კარი აქ ნახეთ. აუ. ე აქეთა. აქ არის, აქ რაღაც აქ არის, ბიჭი. ბიჭო. ო, აქ. ქვემოთ უნდა ჩავთხაროთ. აუ, რო ის წამა? ცოტა აქეთ არის. აქეთ კიდე? მოდი. კაია. აქეთ კიდე ერთი ბოლო. კიდე იქი? გვატვალებს. ეხლა აქეთ წამყვანა, ეხლა იქით მეუყავა. აუ! ვის გამო წავედით აბა იქით წინა? რა ხეზე ავალ და გავისვრი. აჰა, აქ არის, აქ არის, აქ არის, ქვემოთ წავიდა. აი აქ არის. წამო. წამო ქვემოთ. თვალის გატყდა? წამო, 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 მოდიხარ? კი. ცხრა თვალი მაქვს. ნეტა სამი ჩადებული იყოს რა კაი იქნება მეგობრო. ხვა, წყალი წამოვიდა ე. ჩამოდი, ე ბიჭო. ამოდი, ამოდი. რა ქენი? არის ქვემოთ წყალი? არა, ჩამო. ჩამო, ჩამო. ჩამო. ამოვქოლე, წავედით ქვემოთ. ჩემ გვერდზე ჩათხარე. ой, მე რა კაია, სტრონგ. რა არის კაი? ოპაც! მოვედი! ოპაც, რა კაია, ვაიმე, ვაიმე. და ახლა პორტალი უნდა მოვძებნოთ. ოხ, სად ვარ? თქვენ პოლი კითხვა რა? არ ვიცი სად არის. ეს აქ. მოდი აქ ძალიან ბევრი წიგნებია. გოლდები დევს ჩემში და პური. რამდენი ნაგავი მაქვს რა. კაია. წიგნებია ბევრი? მანახე? ოპა, წამოვიღეთ ცოტა წიგნი წამოვიღოთ მოდი. აუ, ბიბლიოთეკა? ჩესტი. Fire Aspect 2, Knockback 2, Fire Protection 3. ვაიმე, რა წიგნია ძმა? უფ. მოთო ეს რატო ტყდება? აუ, ეს რიგ მაქვს? აუ, რიგ ტაჩი შენ გატეხე რა. ნაჯახი ხო გაქვს, შენ გატეხე. მე ვერ ვტეხავ. სილქთაშიც ვტეხავ, სილქთაშიც ვტეხავ მე, აჰა. ვახ. ჰა. ანუ მე რო ვტეხავ წიგნებს არ იყრის, თვითონ მას მიყრის. მოდი. წამოიღე შენ ორ წამ. წამო ზემოთ შეიძლება ჩესტი იყოს. არ იყო ზემოთ ვნახე. არც კი ნახია ძმა. ოი მართლა არის. იყო თქო. აა როგორ არა აქ არის ჩესტი. სად? კუთხეში ჩამალული. პანჩ ორი ქვიკ ერთი და პროტექშენ ადგილი ვიპოვე. ოპა! ქვემოთ ადგილები ვიპოვე, მოდი. სად ხარ? ეცადე. ორი ქსელი ხო იცი დანით უნდა გატეხო. დანი კი არა და ხვლით. მე ხომ ვტეხავ მე. ეს არ მინდა, ეს არ მინდა, ოპა. აქ. თუ მანდ. სად არის სტრონგჰოლდი? ეს შეიძლება ცოტა დიდხნიანი ვიდეო გამოვიდეს. გააღებ ღილაკი აქვს ბიჭო. კარებს ღილაკი აქვს, ღილა. აქ რა არის? არა უშავს გატეხე რომ მერე What the fuck? რანაირი? აუ, აქ არაფერია. ვახ, იქ ისა ობობა. მოკაი ობობის გეშინია? არა. ჩესტი, ჩესტი, ორი ჩესტი. ენდერ პერლი და აირონ პიკექსი. და აირონ პიკექსი. კიდე ჩესტი. რამდენი ჩესტია? აუ, გატეხე რა. რედსტოუნი არ გვინდა. ჩაკრუტინები. ოპა, ვიპოვე. What? აა. What? ერთი დევს. აღარ მაქვს. მეგობრებო. უნდა წავიდეთ უკან, ვიშობოთ ბევრი და წამოვა. და გიბრუნდებით. წადი აქედან. ე, მიხდება, მოველე, წამოყარეს, ბიჭო, ე! დებილი. ე, უკან ლავა. მე მიშველე? გავტეხავ სპავნერს, ეგ არის. ბიჭო! ჩასასვენები არ გათქვია? მ? რა ხდება რა, ლავიდან გამოვიდა. აუ, არ მყოფნის. მოდი ქესტი, ვარშილი და რკინის. კიდე საცმელები იყოს. აუ, აი რკინის პიკექსია. ქვემოთ სასასვლელი კიდე. საცმელები იყოს, ა? ბიბლიოთეკა მეორე. ჩესტი არ არის, აგე ჩესტი. Protection, what the fuck? Sharpness ე, კომპასი. კომპასი? რა თქონა კომპასი? წამოეღე, რა თქონა კომპასი? ჩესტი, ამას მეორე სართული არ არის. კაი, წამ. ქვემოთ სასასვლელი. აუ, რა ბანდობაა რა. აუ, არ მყოფნის რა. What the fuck? ქეივშია შეერთებული. წამო. მეგობრებო, რა ხდება? რანაირი ის არის stronghold-ი. ეს ამასაჭირელია რა. არა, არ არის ამასაჭირელი. რატო ამასაჭირელი? რა ე, ციხეა? ციხეა თუ რა არის? წრეებზე დავდივარ ძმა, რა ხდება? ნახე არაფერი. ავიდე ჩვენ. აუ ნახე არაფერი აქ. აქაც არაფერი. ოხ. აქ ფონტანი. და აქ ჩესტი. და ჩესტში ნაგავი. და ამ ვახ, ამეთისტის ბიომი. ბიომი თუ რაღაც. ვაიმე, რანაირი ადგილია მეგობრებო, რა ხდება? რანაირი სტრონგჰოლდია რა? ერთ და იგივე ადგილებში რო დავდივართ. შეიძლება სხვაც ვიპოვოთ რამე ადგილი. დავაი აქედან, დავაი აქედან. ე, გასასვლელი ვიპოვე, გასასვლელი. ვეცადე, ვეცადე. სად არის? ზემოთ რამე არის? არაფერი. What the fuck? რა ხდება? მეგობრებო, კიდე ვიშოვით ენდერპერლებს კი არა და ხო ენდერპერლებს დაგიბრუნდებით. ე, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დავიწყეთ როგორც მეგობრებო, ის ჯადო დავადე სარვალს და სარვალს ნახეთ რა ჯადო ადევს. ნახე რა შემიძლია სარვალს მეგობრებო. შემიძლია სარვალს მოვკლა მეგობრებო. What the აუ, რამდენი არიან? გამო არ მოკლა. ტიპს სარვალით ვკლავ მეგობრებო, რა ხდება? ჰა, მოაჯადოვე, წადი. უი, ლაპისი არ გაქვს? წამოდები. 1 2 3. ჰა, აიღე. ჰა, აი, ლაპისს ხარ. წადი მოაჯადოვე და ზემოთ, ზემოთ. ხო, აბა ქვემოთ როგორ უნდა მოაჯადოვო? მეგობრებო, ეს ვერ არის რაღაც. რა ჯადოებია მითხარი? Protection 3 პროექტილი protection 2, fire protection 2. მესამე რა არის? პროექტილე protection Eve. მესამე, მეოთხე, მესამე? ხო. აიღე. მეოთხი ივ ბიჭო არ იცი რა არის. ივ მეოთხე. ხო, ანუ ეგ არის დამცავი ოთხი, მაგრამ protection არა, project რა არ ვიცი, ხო. დავაი და გავათვინოთ და წავედით მეგობრებო, ოპა, ძალიან დიდი ვიდეო გამოდის მე მგონი. აი ძალიან დიდი ვიდეო. ნახევარი გამოიჭრება და რავი. კაი, დრაკონას მოკლასაც ხო უნდა დრო და ეცადე ვნახო კოორდინატები. 104 2120. აი ეს რაღაც, აგე, ვიპოვე. ჩავდით. შენ ჩათხრილიდან ჩამოდი. შენ ჩათხრილ ვერ ხედავ ქვებს. კი, თავიდან ჩავდით, ახლა მნიშვნელობა. ხო, კაი. ე, ქათამი. გესროლ. ქათამი კვერცხი. ქათამ კვერცხი. ლავაში არ ჩავარდე მაგეთ, გონი ლავაა. კარგია, დამაშინე. უა! აი ეგრე ხო გითხრა ლავაა თქო. აუ არ არის. ოპა მეგობრებო, ოპა, აუ მიყოლე. გაიხსნა. პირველი მე. როგორ დავიდეთ? აბა ჩადი, თუ მოკვდები დამიძახე. რა რომ მოკვდები დაგიძახო. ჩადი, პირველ ჩადი. თუ მოკვდები. მოწამ ამოვავსებ. თუ მოკვდები მითხარი რამე თუ იყოს. ამოვავსებ ამას ხოლმე შინ. წადი, ნუ გცხენია. წადი და თუ მოკვდები მითხარი რომ მე აღარ წამოვიდე, მარტო შენ დაგტოვებ. კიბეს ვერ ხედავ ბიჭო აქ. რა? მიდი. ორ დადი, კაი, აბა შეხედე, შეხედე. გადი, გადი. კაი, კაი, კაი. აბა მოდი ერთად დავდგეთ, ერთად დავდგეთ. აქ დადგეთ ორივე. აქ დადგეთ, აი ეგრე. იეს, ეგრე. რა ხდება, რა ხდება? კაია? მოდი, მოდი. კაია? რა არის, კაი? ვა, ვა, წამო. ბლოკები მაქვს, პროსტა. წამო ზემოთ. ვაიმე რა ხდება მეჩინია მეგობრებო. აი, არ დავჭირო. ოხ, მაპატიე. აღარ შეგხედავ თვალებში. დრაკონი სად არის? ეს კრისტალები უნდა ავუფეთქოთ ჯერ, ხო იცი? აი ეგ აგიფეთქოთ. როგორ? ისრით. ან ხელით. წამომყევი მე წამომყევი, კაი, წამომყევი მე. ე, დამდე! წევს. ვერ არის ეს. წამო, წამო, წყალ წამოყევი. მოკვდეთ. აი. დაიცა ვასხავ წყალს. რა მოვდივარ? ამოხვალ, ამოხვალ. ეგ არის, მოდი. და აქედან ის არის ეს როლა. დრაკონს არა, ჯერ კრისტალები უნდა ავაფეთქოთ. ამოდი. არა, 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 გადაგაგდე. წყალი დავასხათ თუ რამე იყო. წყალში დადექი, წყალში დადექი, წყალში დადექი. ოხ! გადავარდი! ია. კიდევ აი წყალი იყო, გადმოვარდი ძმა. ბაქეთი მაქვს ბატონო, ქერმ ბაქეთი. წამო, წამო ზემოთ ავყვეთ ამას. არა იყო წყალი? წყალი არა. აუ, დრაკონის ნასროლია აქ. გაიცა, ვერ ავალ, დრაკონის ნასროლია ბევრს დააკლე. გაჩა არ ახვიდე! თავი გამოყავი წყალიდან, წყლიდან. ბევრს აკლებს ნეტა. ეგ არის, მოდი. უახ! ამო, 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 ზემოთ ამო. რაცა უფეთქოთ. მეგობრებო, რა ძნელია. მე სროლეს და წყალია კიდევ. ამო, ჩემი წყლიდან. ამოვდივარ, არა იყო. ვერ მოვასწრებ? ამო, წყალი რატო ვერ მოვასწრებ? დრაკონი არ არის აქ. ამოვასწრებ. ამოდი. წყალი ავიღოთ. ე, ის კრისტალები. უახ! უახ, მოდის! ჩამო, ჩამო, კვდები! ლოუ ვარ. ამო, ამო, ზემოთ. არა, არა, წყალია იქ. წყალი კი არა და. აქედან უნდა ვესროლოთ. ბატონ. დავიხილო. გინდათ. ავიღებ და წამო იქით. ქვემოთ ხარ? ამოვიდე? უახ, კვდები! არა, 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 არა მოხვიდე. არა, უნდა ჩამოვიდე, წყალი ავიღო ჩემი. აი, კაი, წამ არა იყო ჩავალ. წამო. აი! ო! დამარტყა ძმა! შეხედე და ნახე რა უქნა დრაკონმა. ენდერმენი გადაადო ეგ. წამო, წამო, გავტეხო და მოვ. გავალ წყალად. აუ. ჯერ დაიცა, უნდა გავტეხოთ ესენი. მოდი, მოყვები, მოყვები. შენ სხვაზე აძვერი, სხვაზე ააფეთქე, წადი. რა მოვიდე? ვისი ყურია? აუ, წყალი სად დავასხი? ბიჭო, წყალი შენი დაასხი, ხო? ამოდი და შენი წყალი დაასხი. დაასხი. კაი ხარ. მომე წყალი, სად არის წყალი, სად არის? შენ დაასხი? კაი, დაიცა ჩემ წყალს ავიღებ. რა მოხდა? ავაფეთქე. წამო ეხა. უახ! ქნა. წინა რომ დავიბრიდე! მეგობრებო, საიდან გადმოვარდი დაინახე? აუ რა გადავქი, იცი? გადმოვარდი მე ვაფშე ზემოდან. ეს ხეებს დავაჭირე მეთქი მოვკვდი ძმა. არმორმა გადამარჩინა. მე ძმა, დრაკონმა ხელი მკდა და ოთხ ნახევარზე დავქი. გაიშილე, მე სად ხარ? წყალს ჩამოგისხავ, აჰა. მოვიდე? ამოხო აბა. მეცოდე. აუ! ხდება? მოხვდი. ესე ბიჭი. არა, ის უნდა კრისტალის აფეთქებას ვჭიდავ. აი ეგრე ავაფეთქე. ერთი დაგვრჩა, წამო. რომელი? ის? ხო. წყალს დამისხავ? დასხმულია, მოდი. ვერ ხედავ რო ჩამოდი? აჰა. ხვდები. წამო ბოლოზე. ბოლო, ეგ არის, ეს ბოლო და ეგ არის. იმენა ეგ არის და დრაკონს უნდა ვესრულოთ მერე. მოყვები. ახ ახ. ესე ვერ შევუგდე? რა მე რატომ ესვრიან? წამო წყლით ზემოთ. ვახ. მოდით. ვახ. მარტო ბოლო დარჩა. ამით იშილება დრაკონი, ხო იცი გურამე? გაჩა ავაფეთქო, ქვემოთ ჩაეტყვ და უნდა ავაფეთქო. ეგ არის. წამო, ქვემოთ წავედით. ვახ! თავისი ისა, ეხა დრაკონს უნდა ვესროლოთ. მოკლავთ? მოკლავთ. ბიჭო. დამალაუ ეს. გაიხილე. მოდი, ვერც ერთი ვერ გავარდი. გავაჭყე ერთი. მოდი. ვახ, მესროლა. ცოტა მაღლა აწიე, დებილი ხარ, დიდხანს დააჭირე მიზანს და ესვრი. აუ მეგობრებო, რა დებილი მიზანი გვაქვს, დაიგნორეთ მეგობრებო ეს. გავარტყე ერთი. ჩამოდი, ხმალით მოდი, ხმალით მოდი, აქ ჩამოდი, აქ ჩამოდი, მოდი, ხმალით. გაჭედილი ვარ. ე, მომკლა. ხმალით დააჭ, მიდი. ხელებში უწყარ. უსპამავ არ შემიძლია, ტოტემი აღარ მაქვს. აღარ გვაქვს? აა, წეღან რომ გამოვიყენე უკვე? როდი? ხო. იქ წინაღამ რომ მოვკვდით. დავაი. ვერ არ. გაჩე ბიჭო დებილია, რა გინდა რა, მოდი აქ. აი გაგაქრეს. მოდი დრაკონს ეს ვესროლოთ. დებილი შემეშინდა. ვაიმე! მეგობრებო, ჩვენი მიზანი დაიგნორეთ რა. აუ, ამ ენდერმენმა წაიღო ტვინი. აი მაქვს, მაგრამ რა გინდა? ე, მომკალი, კაი, პატიე. ეს მომიკალი რა. ეს ორი მომიკალი. მე შენ წყალში შემო, წყალში შემო, რო ვერ დაგარჩა. მეგობრებო, ენდერმენები ჰკლავენ, მე მგონი, რა ხდება? დრაკონი სად წავიდა? კლავ დრაკონს კლავს. მოკლე ახლა წყალში არ ვარ. მე ენდერმენებს მოგვიკლავ, მოდი მოდი შენ. ბიჭო, ერთი მეტრი გცდება სულ. ერთი მეტრი გცდება იმენა. მომაკლევინე, მოდი ეს სამი და მერე მივხედოთ დრაკონს. მეგობრებო, რა არ მიმართლებს. მეგობრებო, მიზანია მოდი დიდხნიანი ვიდეო გამოგვიდეს ძალიან. ვაუ! ნახე, პიზე ვარ, ერთ პიზე ვარ. გამოდი ის ისროლა თავის რაღაცა. ის ბურღა რა ვარ. შენ ენდერმენები მოკალი, მე მივხედავ დრაკონს, გაიგე? რატო? მოკალი თუ რა ტვინი წაიღა არა ვინც გაბრაზებულები არიან ისე ეგენი მოკალი. თუ მკვდებიან რომ შემოდიან. დებილები არიან. მოკლავ. ჩამოდი ხო რა დრაკონი მე დაკლა დადულა. არ გამარტყა. გავარტყე ერთი. მოკალი ბიჭო, შენ მოკალი მეთქი, ვერა ხარ? წყალში კვდებიან რომ. მოკალი შენ დაუმატე მერე მალე რო დაიბრუნდო. რამხელა გაზღული ოტო? ხო, მაზღული. რამდენი, აუ, ცოტა ტყვია დარჩა. ე, იბლოკავს მეგობრებო ჩვენ. ესე მე ჩემს არ ჩავარტყა. მეგობრებო, კლავს, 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 მაგრამ კლავს. ეს როლე, ბიჭო, ეს როლე. გვიჯდება, გვიჯდება. ია ებლოკება. აუ, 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 მომკლა ბიჭო. მოდი, მოდი, მოდი. მიდი, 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 ცოტა, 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 არა, არა, არა. მიდი, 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 გაზი. მივიდე? მეგობრებო, მე ვარ ჩილექსა და დრაკონი დაბრიდე, და ნერვები მეშლება რომ მოვყალით, იმიტომ რომ რაც შეხვედრა ვიდეო. არ იღებდა ჩვენ ვიდეო? არ იღებ, შენც არ იღებდი? რო არ ნახო. რა? არ ვიცოდი, არ ვიცი. ნახე მერე თუ იღებდი. იმედია საბექსა იღებდა მაინც მეგობრებო. ხო, ნახავ მეგობრებო, ამას გავარკვევ. იღებდი თუ არა? არ იღებდა რა, მეგობრებო, მოკლედ და მოვკალით და ექსპი ავახილე რა არ მინდა. მოდი, მოდი. მომკალეს, ბიჭო! მეგობრებო, საბექსას ექსპი ავაღიე დრაკონის ექსპი და 66 ლეველზე დავედი ეხა ეგრე უექსპო, უექსპო, უექსპო. მე უძაური ვარ, დამაკლდა ლეველები. რატო დამაკლდა? 0. მე ხო არ გამოსყიდი, მე კაი, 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 კაი. დრაკონმა ხო არ მომკლა ბიჭო მაშინ მომკლა. დრაკონმა ხო არ აგიკლა ლეველები ჩემო. ხო, შეიძლება არ ვიცი. რა კაცი ხარ. მოვკვდი ბიჭო, მართლა მოვკვდი. მოვკალ, მოვკალ. ეგ არის, ხო, ეხა ნახე ახლა რა ვქნათ მეგობრებო. არ იქნა საბექს არაფერი. კვერცხი გაქვს? წავიდეთ. კვერცხი კი არა, თორჩი გაქვს? კვერცხი? თორჩი მე მაქვს. თორჩი? არა. დრაკონის კვერცხი მეგობრებო ჩვენია. დავხურეთ. დავხურეთ. მა ბოლომდე არა. რაღაცებს კიდე. მაგრამ ვაგრძელებთ. 1 2 3, ბომბოკლატ. გავსპიპოთ ეს. დავბრუნდით ჩვენ ლამაზ გემრიელ სახლში, როგორ მომენატრეს ახლო. მეგობრებო, ჩემ შარვ ველს უტყავდი ენდერმენებს. გაიგეთ მეგობრებო, შარვ ველს უტყავდი ენდერმენებს რომ მომეკლა. როგორ უნდა დასკიპო ეს? SC. მე თავშემოტრიალებული საბექსას მოტასავდა. აუ, რამდენი წვია გავხარჯეთ. ვაიმე, ვაი, ყველაფერი ავაცლეთ. რამდენი წვია ყველაფერი ავაცლეთ. დიდხნიანი ვიდეო გამოდის ძალიან მეგობრებო და დღეისათვის სულ ეს ხო, 50-იანი გამოგივა რა. მოკლა, 50-იანი. არა, არ მოვკლა. ვერაფერს ვერ მაკლებ. რა ბიჭო, სტაფილოს გიტყავ. არ სტაფილოს ვიტყავ. და მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო რა. და ნახეთ მეგობრებო. უა. არა, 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 უა. არა, რა შვებ? რა შვები? და მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო რა. აი, და მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდის, კაი, აჰა, აჰა, კაი. ნახვამდის. უა. ნახ, გავიდა კიდე. ბიჭო, ერთად გავიდეთ ხოლმე რა იყო მეგობრებს. მეგობრებო, მაპატიეთ, ეს ცუდი ბიტია, სულ გადის ხოლმე ასე. მარტო მე მტოვებს ხოლმე ყოველთვის ნამდვილ ბოლოს, არა უშავს. ნახვამდის!.